ორი ფოტო ჭირდება ყველა ადამიანს. ორი ფოტო აუცილებლად ჭირდება, ერთი არის პასპორტის ფოტო, ერთი არის საფლავის ფოტო. ხანდახან არის ხოლმე რომ ეს ერთი იგივე ფოტო შეიძლება რომ იყოს და თავიდან დამაინტერესა ამ ფოტოგრაფიის ესთეტიკამ როგორ გამოიყენება ეს საფლავოზე. მე მგონი გარდაცვლილ ადამიანს უფრო მეტ პატივს მივაგებ და მეტად უვლით ვიდრე ცოცხალ ადამიანებს და ეს იგრძნობა საფლავოზე. ეს არის კომპიუტერი და ხატური. მე რო დავიწყე გადაღება ეს 30 წლის წინ დავიწყე დაახლოებით, მე მივხვდი რომ ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია შეიძლება ამოიკითხო სასაფლაოზე, სასაფლაოს სტილის მიხედვით თუ როგორ არის გაფორმებული, მივხვდე დაახლოებით რომელი პერიოდის საფლავია. ისინი თამაშობენ ხო? აპოპრილია ძალიან. იმდენი მასალა დაგროვდა ამ სასაფლაოზე რომ ეს არის ზოგი ფირის ფოტოგრაფია, ეს არის ზოგი ციფრული უკვე. დავიწყე წიგნის აწყობა. ეს იქნება რაღაცა ასე ვთქვათ ვიზუალური ისტორია ადამიანებს. მე ვფიქრობ, რომ ერთ წელიწადში უნდა მზადი მქონდეს ეს წიგნი. სადაც მე-4 კლასში ვიყავი, ალბათ რომ მაჩუკეს პირველი კამერა და მე ჩემმა მეზობელმა მასწავლა გამჟღავნება და მე დავიწყე და დავიწყე. შესაძლებელი იყო მარტო საბჭოთა კამერების ყიდვა. და ჯერ მქონდა კიევი, მე უკვე სტუდენტი გავხდი რომ ზენიტი ვიყიდე, ისიც საბჭოთა იყო. პირველი კამერა 85-ში თუ 86-ში მე მგონი იყო Nikon-ი რომელიც ვიყიდე და მე გადავიდე მე მივხვდი ნამდვილი კამერა რა არის რა. არასდროს არ დამიტოვებია ფირის კამერები. რეალურად ეს საქმისთვის შეიძლება არავის არ ჭირდება, მაგრამ ფოტოგრაფისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა აი ამ ფირის გადაღება, გამჟღავნება, მე სურათების დაბეჭდა. ცოტა მედიტაციური პროცესია რაღაცნაირი, მაგრამ თუ ფოტოგრაფი ხარ ეს მედიტაციაც ხანდახან ამ ქუჩაში უცებ გადაღებას, ეს მედიტაციური პროცესი შეიძლება უფრო გიზიდავდეს და ციფრული კამერა ერთი მაქვს, რომელიც თვითონ დამაქვს და ქუჩაში თუ დავდივარ იმით ვიღებ. და დანარჩენია ეს ორი კამერა, მუშა კამერა, რომელიც სტუდიაში ხანდახან ვერთობი ხოლმე. ოთხმოცდაათიან წლები მოგეხსენება ძალიან რთული პერიოდი იყო და აქტივობა იყო ერთადერთი, რითაც შეიძლება და გეფიქრა რომ ცოცხალი ხარ და მხატვრები ძალიან აქტიურად მუშაობდნენ მაშინ. ეს თვითონაც ჩემთვისაც პროცესი იყო, მეც რაღაც დონეზე ჩართული ვიყავი, მე მაინტერესებდა ეს რა ხდებოდა და შესაბამისად მე ავტომატურად ვახდენდი ამის დაფიქსირებას. ნუ ახლა აღმოჩნდა რომ უკვე 30 წელი გავიდა აქედან და აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი არის მასალა იმისთვის რომ ნახოთ თუ როგორ მუშაობდნენ და როგორ ცხოვრობდნენ იმ პერიოდში ხალხი საერთოდ და არტისტები მათ შორის. ოთხმოცდაშვიდიდან 87-ის ბოლოდან რეალურად მეც გავხდი ამ ჩემი თაობის ხატვრების გამოფენების მონაწილე. იმდენად დეფიციტი იყო ყველაფრის რომ მუშაობა იყო ერთადერთი საშუალება არსებობის. კონდა ხოლმე გიჩნდებოდა სრულიად რაღაცა გეკეთებინა და ამან შეაძლებინა ამ ადამიანებს რომ უზარმაზარი რაოდენობის ნამუშევრები კეთდებოდა. ეს იყო გამოხატვის საშუალება, ეს იყო სურვილი რომ შენ რაღაცას ფიქრობ, რაღაცას და მე ეს ყველაფერი რაღაცა ვიზუალურად გადმოკეცა. აი ესე ეს 90-იანი წლების აი ეს რაღაცა სიცივე, უშუქობა რაღაცა გადმოიღვარა შეიძლება ითქვას მუშაობაში. იმდენად საინტერესო იყო მათი ცხოვრება, რომ მე მინდებოდა, რომ ესე ავტომატურ რეჟიმში გადამეღო, თუ რაებს აკეთებენ ესენი.
უბრალოდ გავიდა 30 წელი, ახლა ეს ადამიანები გახდნენ ცნობილი მხატვრები და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ნამუშევარი დაკარგულია და ფოტოებზია მარტო შემორჩენილი და ეს უკვე იმის საბაბია, რომ ეს ფოტოები გახდა საინტერესო. და შესაბამისად ეს ყველაფერი იქცა რაღაცნაირად დოკუმენტად იმისი, თუ რა ხდებოდა 90-იანებში. ეს ფოტო არის ძალიან საინტერესო. ეს არის 91 წელი და აქ არიან მაშინდელი როკ მუსიკოსები. ეს არის დადადადიანი, ეს არის ირაკლი ჩარკვიანი და ერთად არიან, იმიტომ რომ მეგონი დადა აპირებს ინგლისში წასვლას. და რაღაცა გაცილება რა. ეხლა თავისი კომპოზიციით ეს ფოტო რა ვთქვა, რომ კარგია მეთქი, მოგატყუებ. მაგრამ თავისი ისტორიული მნიშვნელობით ძალიან საინტერესოა. აი მაგალითად ამ ფოტოზე არის მსახიობიც ლევან აბაშიძე. ამ ფოტოზე არის ტატო კოტეტიშვილი რეჟისორი. ამ ფოტოზე არიან მხატვრები ნიკო ცეცხლაძე, კარლო კაჭარავა, მამუკა ჯაფარიძე, ნიკოლომაშვილი და ესენი არიან მინსკელი არტისტები. და ეგეთი ჯგუფური სურათი, ანუ ეს იყო რაღაცა ერთი თაობის, ერთი წრე, რომელიც ერთმანეთთანაც თანამშრომლობდნენ. და შვიჩი თუ არ ვწდები. დავიწყე კითხვა ჯოისის ულისესი. აი ეს დეტალების აღწერა, აი ეს რაღაცა ყურადღების ცენტრები, რომელიც ამ ნაწარმოებში განსაკუთრებულად სხვანაირად არის ვიდრე სხვა, რაც მანამდე მქონდა წაკითხული, შემიცვალა რაღაცისადმი ყურადღების მიქცევის ინტერესი. აი ამ კითხვისას უკვე მივხვდი, რომ ეს რაღაცა ფრაზები, ეს რაღაცა ამონაგლეჯები, რომელიც ისეთივე მნიშვნელოვანი როგორც მთელი ნაწარმოები, იმდენად მომწონდა, რომ გადავწყვიტე, რომ ფოტოები, რომელსაც ქუჩაში ვიღებდი, ეხაც ვიღებ სულ და ყოველთვის ვიღებდი, რომ რაღაცნაირად შემეთავსებინა ამ ტექსტებისადმი და გამოვიდა ესეთი სერია, რომელსაც ულისე ქვია, კლასიკურად ნაცრისფერ შავთეთრი, ასე ვთქვათ. და პერსონაჟები არიან ჩემი მეგობრები, ჩემი ნაცნობები, ისევე როგორც ჯოისთან. ოღონდ განსხვავება არის, რომ იქ მოქმედება ხდება დუბლინში, აქ მოქმედება ხდება თბილისში. ორი ტიპის ფოტოგრაფია მაქვს. ერთი არის ის, რასაც რაღაც წინასწარ ფიქრობ და მეორე კიდე არის განახორციელო. და მეორე ტიპის ფოტოგრაფია არის, ქუჩაში დადიხარ და რაღაცები იქცევენ შენ ყურადღებას. ეს შეიძლება ცოცხალი ადამიანი იყოს, ეს შეიძლება უსულო საგანი იყოს, ეს შეიძლება ქვა იყოს, ეს შეიძლება დაგდებული ხელთათმანი იყოს ან ნიღაბი. აი რაღაცა დიდი ხნის მერე რო დრო გადის, ამაზე ფიქრობ, ამას წააწყდები კიდე ერთხელ. მე შეიძლება ამას რაღაც ადგილი მოუძებნო რომელიმე სერიაში. და მხოლოდ აი რაღაცა გადახარშვის მერე შეიძლება თქვა, რომ ხო აი ეს არის ეს და ნიშნავს ამას. აი ხუთი წელი მე და თინა კიღურაძეს გალერეა ჰქონდა, გალერეა კონტეინერი, ნიშანი ახლაც არის კონტეინერის, ჩვენი გალერეის ნიშანი. წელი თანამედროვე ფოტოგრაფიაში.